ჩემი კრედიტის ამბავი ძალიან კარგად იცით, TBC ბანკში ვიხდი პირნათლად, მოკლედ მაგარი კრედიტ ისტორია მაქვს, სუფთა ის უწმინდესი ვარ მაგ ხრივ, ხო და თავის დროზე ლარში ავიღე ეს კრედიტი და თავის დროზე დაბალი პროცენტი იყო ლარში. მერე იქ კოვიდის ამბავი დაემატა, იქ ვერ გადავიხადე რაღაცა, ნუ მოკლედ გავაჩერე ერთი წელი, ნუ ჩემ ბრალი რაღაცებიც არ არის, იყო თან არ იყო. და ერთმა ქოცუნია მეგობარმა მირჩია ერთი ქოცი ქალბატონი, მასო გაესაუბრეო ლარის კურსთან დაკავშირებითო, გეტყვისო რომ ლარში შეინახო, დოლარში გადაიტანო, ევროში გადაიტანო და რო დაუკავშირდი ამ ქალს, ვაიმე ია ხო იცი ხა შე როგორ მოგატყუებ და მეც ლარში მაქვს და ლარში აუცილებლად. მერე გადავიტანე ევროში და თვეში დავზოგე 4000 ლარი. აი ესეთი აფერისტები არიან. მეგრელი ქალი. ხო და ამდენი ბანძი ბროჯი გათახსირებული დამპალი აფერისტი კეთილმოტყნული თუ რაც არის რომ დაერევა ერთმანეთში კოალიციური მთავრობა რო გვექნება და პარლამენტი, მაშინ გაიხარებს საქართველო. ნაცობა ბანძობაა, მაგრამ ქოცობა პროჭობაა.